მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სახის სტუმრებო, ტარო სახის გამომწერებო. ჩვენი მყოფები ტარო სახლზე, რომელზედაც მიმდინარეობს კლასიკური კარტის გაშლა. ასე თემაზე, რაში გაგიმართლებთ მალე? რაში გაგიმართლებთ მალე? მოდით ნახოთ. ჯერ ნახოთ თქვენი იღბალი. როგორ ხედავს? Როგორ ხედავს სამყარო თქვენს იღბალს? Რამდენად ხართ იღბლიანი? აბა ვნახოთ. Სამკარტს ამოვიღებ და შევხედოთ აბა აი ამ სამი კარტით. Როგორ ხედავს ეს სამი კარტი თქვენს იღბალს? აბა ვნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. აბა ვნახოთ. Როგორ ხედავს კარტი თქვენს იღბალს? ორი კარტი ერთად ამოვიდა. თქვენი იღბალი. სიყვარულში მაინც და მაინც არა, მაგრამ ფინანსურად გიმართლებთ. საქმიანობაში გიმართლებთ. საქმიანობაში ერთი ნაბიჯი გაკლიათ და მართლა მაგარ წარმატებას მიაღწევთ. Კარგად მიგდით საქმე თქვენ საქმიანობაში. Razas kvia kariera, magram rad sheekheba siqvaruls, chota nerviuloba gaqts siqvarulshi, pirat sferoshi, nerviulobt, ganzdebia, fikrebia, rogor ikneba, ranairat ikneba, uqvarxart tu ara da ase shemdeg. Da rad sheekheba igbali, aba vnakhot mesame karti ara momiqia. Igbali akra xteba. Rvianis qvavebi, qvavi kho? Რვიანის ყვავი, ეს რა ხდება? Ეს არის ემოციური, ემოციების მქონე ადამიანი, რომელიც თავის ემოციებით ხშირ შემთხვევაში აფუჭებს თავის საქმეს. ეხლა ტარო ჩვენ გვეხმარება და გვაფრთხილებს, რომ ასეთ შემთხვევაში ჩვენ ემოციურად კი არ უნდა მოვიქცეთ, არამედ პირიქით, მეტი პოზიტივი, მეტი მოთმინება, მეტი მიტევება, გესმით? თქვენი ბედი, თქვენი იღბალი, შვენიერი კარგი იღბალი გაქვთ. Უბრალოდ თქვენი ემოციურობით აფუჭებთ საქმეს. აი ნახეთ, შვენიერი კარგი იღბალი გაქვთ თქვენ, მაგრამ აქაც ამოვიდა უფრო ფინანსური მიმართულებით წყალობთ ბედი, ფინანსური. Და რა შეიძლება თქვენს ემოციურ მხარეს, ეს უნდა გამოისწოროთ. Ძალიან აფექტური ხართ, ძალიან გრძნობი არი ხართ, ძალიან ემოციური ხართ. Შეგიძლიათ უცბად მიახალოთ ადამიანს, რასაც ფიქრობთ, რაც ძალიან არ ვარგა, რაც თქვენ მოგიტანთ მხოლოდ აი გაგანერვიულებთ, გესმით? ცუც მოგიტანთ, იმიტომ რომ სამყაროში ხო სამყაროს მოსწონს ყველაფერი ის, რასაც ჩვენ ვაგზავნით. აი ჩვენი სიყვარული მოსწონს, ჩვენი მოთბინება, ჩვენი მიტევება მოსწონს, გესმით? ამ ყველაფერს მე ბუმერანგის პრინციპით უკანვე ვიღებთ. Ისეთ სიტუაციაში, როცა ჩვენ არ მოველით და ვერ მოველით, გესმით? Ამიტომ ეცადეთ ყოველთვის გაგზავნოთ ნებისმიერი ადამიანისკენ, ნებისმიერ სიტუაციაში ჩადოთ პოზიტივი, სიყვარული, მოთმინება, მიტევება. ეს ყველაფერი თქვენ დაგიბრუნდებათ. ეს არის ყველაფერი ენერგიები, გესმით? ეს არის საკმაოდ ნეგატიური ენერგია, ეს არის თქვენი აგრესია, ეს არის თქვენი წყენა, თქვენი დატრგუნობა, თქვენი ნერვიულობა, თქვენი ემოციურობა. Ასე რომ ამ არგანში ჩანს თქვენი ხასიათი. Მოდით ასე ვთქვათ, თქვენი ხასიათი, თქვენი როგორ გითხრათ, აი შეიძლება შურის ძიებაც იყოს, შეიძლება დათგონულობა იყოს, მოკლედ ძალიან ემოციური ხართ და აი ამას უნდა მიხედოთ. თან ისიც არ დაგავიწყოთ, თუ იღბალი გაქვთ, იღბლიანი ხართ საკმარისად, საკმაოდ. Და თუ თქვენ რამე პრობლემა შეგეხებათ, მხოლოდ თქვენი ხასიათიდან გამომდინარე. Ეხლა ჩვენ გვაინტერესებს იღბალზე გავიგეთ თქვენი იღბლიანობა. ეხლა მე მაინტერესებს თქვენი წარსული, აწყო და მომავალი. Მოკლედ, რა მოგელით? ხო, რა მოგელით? რაში გაგიმართლებთ მალე? რაში გაგიმართლებთ მალე? აი ასე. რაში გაგიმართლებთ? ნახოთ აბა.
ისე მოკლედ, მოკლედ შევეხოთ წარსულს, აწყოს და მომავალს. Წარსულს იმიტომ, რომ თქვენ თვითონ მიხვდეთ, ვიზე ვსაუბრობ. გესმით? ვიზედაც რეზონირდება წარსული, იმაზე რეზონირდება მომავალიც. გესმით? აი ასეთნაირად დააკავშირეთ. Წარსული. Წარსული სამ-სამ კარტს ამოვიღებ. Ეს არის წარსული. Მომავალი. Მომავალი. Ასე უკაცრავად, ვინაიდან მომავალი ვთქვი, იყოს მომავალი. Აი ეს. Მოდით ახლა ვთქვათ, აწმყო. Აწმყო. Აი აქ იქნება აწმყო. Აწმყო, ანუ ეხლანდელი დრო. Რა მდგომარეობაშიც იმყოფებით თქვენ ეხლა? Წარსული. Ხო, წარსულში ჩანს ასეთი რაღაცა. Წარსულში იწყება თქვენი საქმიანობა, რა თქმა უნდა, აი აქ, ნახე პირველი ნაბიჯები. Საქმიანობის დაწყება. Საქმიანობის დაწყება. Შემდეგ ამას მოყვება სიხარული. Პირველი შემოსავალი, რომელმაც ძალიან გაგიხარა გული. Აი ნახეთ. Სიხარული, წარმატებულად დაწყებული საქმე და როგორია აი პირველი შემოსავალი, რომელმაც ძალიან კარგად იმუშავა ამ საქმემ, ასე ვთქვათ. Ხო, ნახოთ აბა წარსულში პირადი საკითხები როგორ იყო. Პირად საკითხებსაც შევეხოთ აბა. Წარსულში პირადი საკითხები როგორ ხედავს კარტი წარსულში პირად სფეროს. Პირადი საკითხები. Პირადი საკითხები წარსულში თქვენ არ გიმართლებთ წარსულში ორი ადამიანი რაღაც მოხდა თქვენს წარსულში, აბა ნახოთ. Ორი ადამიანის სიყვარული როგორ განვითარდა? როგორ განვითარდა? Ორი ადამიანის სიყვარული და ამ სიყვარულში მესამე პიროვნება ძალიან ცუდად ჩაერთო და გააფუჭა ეს ყველაფერი. Ნახოთ ეს მესამე პიროვნება, აბა ნახოთ ამისი ადგილი ამ გზნობაში. Მესამე პიროვნება, რომელიც გამოცდა აქ სამკუთხედში, ამან წაგართვათ თქვენი სიყვარული. Მესამე პიროვნება. Აი ესე იგი აქ გამოჩნდა სამკუთხედი. Და როგორ ხედავთ წარსულში თქვენ კარტი პირად საკითხებში? Როგორ ხედავთ? Აი აქ ჩანს თქვენი გულის წყვეტა და ერთგვარ დესტრუქციული არგანი. Манипулиრება, манипулиრება ხდება, ასე იგი თქვენი манипулиრება ხდება ნეგატიური ენერგიების მიერ. Საკმაოდ ემოციური და ნერვიული წარსული ქონიათ თქვენ პირად საკითხებთან დაკავშირებით. Პირად საკითხებთან დაკავშირებით. Შეიძლება ითქვას, რომ ამას დაემატა ფინანსური ცოტა არ იყოს შვიდიანი, შვიდიანი მონეტები და ექვსიანი მონეტები, ხო? იცით რა არის? Აი ამ თქვენს ეს პირადი ურთიერთობა პირადი საკითხებში ცოტა ისეთი კრახი, ასე ვთქვათ, კრახი. კი, ჰქონდათ, მაგრამ თქვენი ფინანსური მდგომარეობა რაღაცნაირად გახალისებდათ წარსულში. Თქვენს ფინანსურ მდგომარეობას არ შეხებია ეს თქვენი პირად საკითხებში ეს უსიამოვნება. Ანუ გიმართლებთ თქვენ, აშკარად გიმართლებთ აი ამ საქმიანობაში, ბიზნესში და საქმიანობაში, ფინანსურ საკითხებში. Აბა ნახოთ შემდეგ. Აწმყო. Წარსული განвихილეთ, მოკლედ შევეხეთ. Ეხლა აწმყო ვნახოთ. Აწმყო. აქაც ამოდის დესტრუქციული კარტი. Მოყვებათ თქვენ პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით, მოყვებათ მატყუარად სრო ადამიანის მიერ თქვენი დესტრუქციული თქვენი ენერგიების როიტყვიან აი ნეგატიურად, ნეგატიურად ზეგა ნეგატიური ზეგავლენა ამ მაცდური სრო ადამიანისგან გულის ტკენა. Სრო ადამიანისგან გულის ტკენა. Აი ასეთნაირად ვთქვათ, მოდით.
ისე რომ თქვენ სტაბილურობას ცოტა არ იყოს არღებს აი ეს სიტუაცია. Ძალიან კარგად ჩვენი ვრად გრძნობდით თავს, მაგრამ აი ამ ადამიანის შემოჭრა თქვენ ცხოვრებაში შეიძლება ეხლაც იყოს ეს ადამიანი. Შეიძლება ეხლაც იყოს და ეს მიმდინარეობდეს ეს პროცესი. Ამ ადამიანის აი ნახეთ. Მატყუ არა. Ამ ადამიანის ძალიან ისეთი ჩუმი, თქვენთვის ფარული ნაბიჯებით ხდება თქვენი დესტრუქცია, ანუ მოშლა, ემოციური მოშლა. Ნახოთ აბა და თქვენ სტაბილურობას ცოტა არ იყოს არღვევს ეს სიტუაცია. Აბა ნახოთ თქვენი მდგომარეობა ამ სიტუაციაში. Თქვენი მდგომარეობა ცოტა არ იყოს ექიმის დახმარება შეიძლება დაგჭირდეთ. Დამამშვიდებელი და ისე სერიოზული არაფერი არ არის. Და ყველაფერი კარგად იქნება. Მიუხედავად ამ ყველაფრისა თქვენი საქმე მაინც მაგრად გას თავის ადგილზე. ხდებით ხო? Შემდეგ როგორ ხედავს ახლა ესიც ავიღოთ და დაგვრჩა მომავალი. დაგვრჩა მომავალი. დაგვრჩა მომავალი. ახლა მომავალში რა ხდება? მომავალში ხდება ასეთი რაღაცა, ახალი გრძნობა, ახალი ურთიერთობა, რომანტიკული ურთიერთობა. Და ახლა ნახეთ რა ხდება მომავალში პირად საკითხებში. Უფრო გიმართლებთ მომავალში, მაგრამ ნახეთ რა ხდება, უფრო სიყვარულში გიმართლებთ, მაგრამ ახლა ნახეთ ამპლიტუდა, ენერგეტიკული ამპლიტუდა დაბლა იწევს უფრო ფინანსურ საქმიანობაში. Სამაგიეროდ პირად საკითხებში მაღლა იწევს, საქმიანობაში დაბლა იწევს. Ადრე პირიქით იყო. აი აქ ჩანს გზა, გზა და ამ საქმიანობაზე საუბარი, შეხვედრა, საქმიანი შეხვედრა. Თითქოს მივლინება ან და გამგზავრება, აი რაღაცა საქმეზე ჩანს გზა, საქმესთან დაკავშირებით. ნახოთ ახლა მე მაინტერესებს მომავალში. Თქვენი რომანტიკული ურთიერთობა როგორ გრძელდება? როგორ გრძელდება? როგორ გრძელდება? თქვენი წარსულის ცუდი გამოცდილება მოყვებათ ისევ. Შეიძლება ითქვას, რომ მოყვებათ და რაღაცნაირად ხასიათს გიფუჭებთ ეს ახალი ურთიერთობა. აქვე რჩევას მოგცემდით, რომ აი ეს განწყობა უნდა შეიცვალოთ აუცილებლად. Ეს ნეგატიური განწყობა შეიძლება უარყოფითად მოქმედებდეს და იმოქმედოს აი ამ მომავალ ურთიერთობაზე, ამ რომანტიკულ ურთიერთობაზე. ამიტომ შეცვალეთ, იმედია რომ ამ რჩევის მერე, კარტის აი ამ ინფორმაციის მერე თქვენ შეიცვლით ამ თქვენს მიდგომას რომანტიკული ურთიერთობის მიმართ. Და შემდეგ ჩანს აი ნახეთ აი ესეთი კარგი შეხვედრა. Შეხვედრა პარტნიორთან, პარტნიორი ეს შეიძლება მამაკაცი იყოს, ვინც მისმე შეიძლება ქალბატონი მისმენს, მისთვის მამაკაცი და ვინც მამაკაცია, მისთვის ქალბატონი. შემდეგ ჩანს გამგზავრება, რაღაც საქმიანი გზა ჩანს. ნახეთ დღის გზა, საქმიანი გზა. Და ეს არის როგორი გზა, იცით, რომ აი უცბად რომ გადაწყვეთ, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი გზა, აუცილებელი გამოსავალი. იმისათვის რომ თქვენი ბიზნესი, თქვენი შემოსავალი გაურმაგდეს, უფრო წარმატებული გახდეს, გესმით? თუნდაც გადარჩენა, გესმით? Აი რაღაცა ფინანსური საკითხის საქმეა, ფინანსური საკითხის გადარჩენის საკითხი. ეს არის მომავლის თემა. Აბა ვნახოთ ფინანსური საკითხები. ფინანსური საკითხები, აქ ამოვიდა მონეტა. დასტაბილურდება ყველაფერი, ღვთისმადლით დასტაბილურდება, თუმცა რაღაცა რყევები ჩანს მომავალში. ამ რყევების ნიშნებს თქვენ ეხლავე ამჩნევთ, მაგრამ არაფერს, ნუ რაფერს ნუ შეგეშინდებათ, იმიტომ რომ დასტაბილურება სახეზეა. Და ბოლოს შევეკითხოთ, რაში გაგიმართლებთ მალე? ნახოთ. რაში გაგიმართლებთ მალე? აბა ნახოთ. რაში გაგიმართლებთ მალე? ნახოთ. რაში გაგიმართლებთ მალე? ფინანსურ საკითხებში.
ბატონ, ეს გამოსცა ფინანსური საკითხები და საქმიანობა, ესე იგი კონკრეტულად ვიღაც ადამიანის ინფორმაცია დაიჭირა კარტმა და სულ მოდის რაღაცა ფინანსური საკითხები უფრო დომინირებს. Და აბა პირად საკითხებში რა ხდება? Პირად საკითხებში, პირად სფეროში, მომავალში გამართება არ არის პირად საკითხებში? აბა ნახოთ. Პირად საკითხებში. Pirat să gătești, amodis aragat este ti şehvedra, aragat să saubari, amodis kidev şemt garip irovne, parogoriciit, romelic itvois miguarhar, naudulat miguarhar, ar miguarhar, naudulat aruguarhar. Că smite, ai amiti imisit cmarom, mimin mindarom, mas aruguar tamash. Razat itvois, isaris, că smite, amovita pironeba. Magram rami da gătăticiit, sakmautum kacri pironeba, şeliba mas aram şhamnebdes. Მოდით ნახოთ. Შეიძლება ცხოვრებისგან იყოს ესე გაუხეშებული. Ვნახოთ ზოგადად როგორი პიროვნება. Ძალიან კარგი. Ძალიან კარგი პიროვნება. Ერთი შეხედვით შეიძლება მკაცრი მოგეჩვენოთ, მაგრამ შესანიშნავი პიროვნება. Ეს არის, იცით რა ასაკი ეს? Აი ახლა ვიგეტყვით. Აი სადღაც 38 წელს ზევით. Აი 40-ის ზევით რა, 40-ის ზევით პიროვნება. Კარგი შეხვედრა ჩანს. Da, aba misgan ramogelit. Es aris momavali. Momavalshi ra ramodis tkvengen. Momavalshi ramodis tkvengen. Ekhla rogor gitkhrat, chota sanerveuloa. Sanerveulo shekhvdeba tam pironebasan dakavshirebit. Ver getqvit rom subuki khasiati khondes. Ara subuki khasiati. Ai rogor gitkhrat, mkatsri momtkhovni mamakatsuri khasiati aqs gesmit, magram arari boroti. Arari boroti. Ai magesi tkva minda. Ak ragatsa sitsrueshi amodis amurtiertobashi. Aha. Ese igi sitsrueshi amodis is rom ai am kartis titon es karti aris zalyan katsri boroti mamakatsis informatsia gesmit da am kartis informatsias rogor gitkhat abatileps ai es da amodis ese igi es katsi ra თვისებებით რა ენერგიებით შემოდის თქვენ ცხოვრებაში? Რა ენერგიებით შემოდის თქვენ ცხოვრებაში? Აბა ნახოთ. Აი თქვენ ამოხვედით უფრო შავგრემანი ქალბატონი შავთმიანი და ნახოთ აბა როგორ ბედნიერებას შემოიტანს ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში? Აი ნახეთ. Სიყვარულით შემოდის თქვენ ცხოვრებაში და ცოტა არ იყოს ესე იგი თქვენ მხარში ამოგიდგებათ ეს პიროვნება რაღაც მატერიალურად თქვენზე ძლიერია ეს პიროვნება თქვენზე ძლიერია და მხარში ამოგიდგებათ და აბა ნახოთ პერსპექტივა თუ არის თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა აქ ჩანს ჰარმონიზირებული ურთიერთობა ორივე ერთად კარგად ავსებთ ერთმანეთს და ვნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ. ვაშა. დაოჯახების პერსპექტივა 3. 3. აქ ჩანს პერსპექტივა. პერსპექტივა ჩანს. მაგრამ აი თვითონ დაოჯახება ეს უკვე დროის თემაა. დროის ფაქტორია, გესმით? აბა ვნახოთ რა მოგერით, აი კარგი რაღაცა, კარგი რა მოიჩქარის თქვენგან, აბა ვნახოთ. Რა მოიჩქარის თქვენკენ პირად საკითხებში? Აბა ნახოთ, პირად სფეროში, პირად საკითხების სფეროში, პირად ცხოვრებაში. Რა მოიჩქარის? Ამოვიღებ სამ კარტს და დაგანახებთ ეგრევე თქვენ. Და მე მევნახავ. Რა მოიჩქარის თქვენკენ? ეს არის რვიანის კვერთხები. Ეს არის მონდომება. Და აიცით რა არის? ცოტა რაღაც გაჩერებულია სიტუაცია, რვიანის კვერთხები გაჩერებულია სიტუაცია. Aba site midis es urtiertoba. Site midis chota riqos ekhla am etapse aris usiamovneba am urtiertobashi. Da 4-ianis qvavi. 4-ianis qvavi. Modit icit ra aris. Me ekhla ar gavajghereb am informatsias rom ar daprogramdet. Tkven titon shekhedet situatsias, kho? Ar aris autsilebeli qvela arkanis gajghereba. Tu tkven khvdebit rom qolaperi kargat midis
Dai ase igos, ho? Ratom unda gavajghiro me qvela informatsia. Ar aris saqiro. Ar ar mitumetes ak imdeni adamiani mismes da zogi sheileba didi interesit mismendes da sheileba moaghdinos am informatsiam mati daprogrammeba. Gesmit, qvelaperi kargat ikneba. Misi tkveni partnioris pikrebi tkvens mimart. Ai nakhit? Nakhit. Tkveni partnioris pikrebi tkvens mimart. Is ძალიან კარგად არის თქვენს მიმართ განწყობილი. Თუ თქვათ ამოვიდა სამი შავი არკანი, ეს არის თქვენი პრობლემა. გესმით, თქვენ არ გააფუჭოთ სიტუაცია, თორემ ეს პარტნიორი თავის ადგილზე ძალიან კარგად ჩანს. თქვენ არ გააფუჭოთ სიტუაცია. Აი ნახეთ, როგორ ჩანს თქვენი პარტნიორის მხრიდან ჩანს სტაბილური ურთიერთობა. Თუ გაფუჭდება თქვენი ურთიერთობა, დააბრალეთ თქვენს თავს. Gindat gachvenot is sami karti rats dagimalet, ai. Nakhet. Es aris tsremlebi, ragatsne tkveni ganqoba aris zalyan datrgonuli. Ar vitsi raton, ram gamoitsvia, ra itsvs tkvens datrgonulobas, ra shishebi gakt aseti. Tkveni aseti midgoma dit sashishroebas uknis tkvens urtiertobas. Damgupvelat sheileba itkvas mokmedebdes tkveni es ganqoba tkvens urtiertobaze. Da amdros tviton es pirovneba gadasarevat aris tkvens mimart ganqobili da itsit ra modit ra shemouzakhet tkvens tav daliet damamshvideblebi nu sheukmit am pirovnebas problemas diskomforts nu sheukmit am pirovnebas katsebi veritanen ქალისაგან დისკომფორტს ვერ იტანენ. Სამსახურიდან მამაკაცი რო ბრუნდება, დაღლილი, დაქანცული, ვიცით რა არის, მოდით რა დავხვდეთ ღიმილით რა, რა მიდის ჩვენი ხო, დავხვდეთ ღიმილით. Მორჩა. Როგორ ხარ ძვირფასო? Რატო ხარ ასე დაღლილი? Რაღაც შევეკითხოთ ერთი ორი სიტყვა, აი ამ პოზიტივით რაღაცნაირად გამოვა ის ამ დაღლილობიდან, ისიც გაიღიმებს. Ასე რომ ნეგატივი ყველაფერს აფუჭებს და ამიტომ არ გინდათ. Ესე იგი, რა მოგერით უახლოეს პერიოდში ვნახოთ. Რა მოგერით უახლოეს პერიოდში? Სიხარული. Ოღონდ თავარია თქვენ დათრგუნოთ, აი ის ნეგატივი, ის ბოღმა თუ რაც არის დათრგუნულობა, რაც არის თქვენში, აი ეს გადალახეთ. Დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება თქვენს პირად საკითხებში. Ეხლა ვნახოთ ფინანსურ საკითხებში, რა მოგერით ფინანსური მიმართულებით მომავლიდან. Რა მოგერით ფინანსური მიმართულებით მომავლიდან, აბა ვნახოთ. Რა მოგერით ფინანსურ სფეროში მომავლიდან. Ეს არის გარიგება რაღაც საქმეზე. Აბა ვნახოთ მომავლიდან. Ძალიან კარგი, იცით როგორ მდგომარეობა გაქვთ, რომ აი მომავალში ჩანს ასეთი სიტუაცია, ფეხზე გადაიდეთ და ყველაფერი კარგად იქნება. Თვითონ შემოვა ფინანსები, ისე გაქვთ კარგად აწყობილი საქმე. Აბა ვნახოთ, ესე იგი, აი 2022 მთელი წელი მაგალითად, მთელი წლის განმავლობაში რა ხდება? მთელი წლის განმავლობაში ეხლა ნახეთ, აი აქ ესეთი სიტუაცია. Მე რომ გითხარით, აქ ფეხზე გაქვთ გადადებული, მე ეხლა ზედმეტიც არ მოგივიდეთ, მოდუნება ზედმეტი არ მოგივიდეთ, რომ წყალქვეშა დინებები არ გაგეპაროთ რამე. ეს გესმით? ხიფათი რამე რაღაცა. ფინანსებს და ბიზნესს უყვარს ყურადღება, არ უყვარს მოდუნება ყურადღების. Და ზოგადად საერთოდ ეხლა ვნახოთ, შევხედოთ. Როგორ ხედავს თქვენს მომავალს? Და ასე დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი. Როგორ ხედავს თქვენს მომავალს? Კარტი როგორ ხედავს თქვენს მომავალს? ეს რა არის? აი ასე გამართულად აქ ამოვიდა გულის კაროლი, ეს არის ძალიან კარგი სამყაროს თანადგომა. Შეიძლება მოიაზრებოდეს ძლიერი მამაკაცის თანადგომა. Შეიძლება მოიაზრებოდეს თქვენ თვითონ გაძლიერებული ხართ. Მომავალში, გესმით? Აი ასეთი მომავალი, ასეთი კარგი წელში გამართული მომავალი გელოდებათ, შემოკარგოთ თქვენ. Აი ესეთნაირად. Შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ. Ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის. Რამდენთან თითოეული არკანი შეიცავს
იმ საიდუმლოს ინფორმაციას, რომელსაც შეუძლია ადამიანის ცხოვრების მართვა. Ნახეთ. Ჩანს მამაკაცი. Ესე იგი, როგორც ეთქობა, ეს გაშლა ქალებს ეკუთვნით. Ჩანს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, შავგვრემანი მამაკაცი. Ძალიან კარგად გიდგათ გვერდით და ვნახოთ აბა როგორ გიმართლებთ თქვენ მესამე არკანიც. Მოდით ავჩეხოთ, რაღაცა ცუდი არკანი ამოდიოდა. Არ მინდა ნამდვილად ისი ამოღება, ნამდვილად არ მინდა, გავატაროთ, ვითომ არც ყოფილა. Და ვნახოთ რა მოგერით თქვენ მომავალში, ვნახოთ. Ისე უკვე ამოდის. Ну, ესე იგი რაღაცის თქმა უნდა ამას გესმით, რაღაცის თქმა უნდა. Კი ბატონო, სიფრთხილისკენ მოგიწოდეთ. ურთიერთობასთან დაკავშირებით სიფრთხილისკენ, გესმით? Ისე ზოგადად მომავალი კარგი გექნებათ. Და ესე რა ქვია იმას, პრობლემების გარეშე კიდე ცხოვრება სად არის, ხო? Არ არის. Ასე რომ მაინც კმაყოფილება ჩანს და ფრთხილად იყავით. Пират ურთიერთობასთან დაკავშირებით და რაც შეეხება ფინანსურ საკითხებს, აბა მომავლიდან რა ჩქარობს თქვენკენ, ნახოთ აბა როგორი მომავალი მოდის თქვენკენ ფინანსური საკითხების სფეროში, ნახოთ აბა გადასარევი, კარგი განვითარებადი, ოფ, შესანიშნავი სტაბილურობა ფინანსური მიმართულებით. Სადარდებელი არაფერზე არა გაქვთ და ესეც კიდევ ამოვიდა თქვენ. თქვენ ამოხვედით ქალბატონო, შავგვრემანი ქალბატონი. Ან შეიძლება ქერა იყოთ და შეღებილი თმით. ქერა შეღებილი თმით, ან შავგვრემანი ქალბატონი შავთმიანი. Და აი აქ ამოვიდა სტაბილურობა, სტაბილური შემოსავალი და როგორი შემოსავალი ცით? მზარდი. მზარდი შემოსავალი. Მომავლიდან აი ასეთი ინფორმაცია ფინანსებთან მიმართულებით, მიმართებაში. Და რაც შეეხება პირად საკითხებთან მიმართებაში, მეტი სიფრთხილე, ბედნიერი, კარგი ურთიერთობა, მაგრამ სიფრთხილე გამოიჩინეთ. აი ეს არის. მოდით ნახოთ ახლა თქვენ ალბათ რაღაც კითხვის ნიშნები გაგიჩნდებათ, რას ნიშნავს ეს სიფრთხილე, ხო? მოდით ნახოთ აბა შევეკითხოთ, რასთან დაკავშირებით უნდა იყოს ფრთხილად. Რასთან დაკავშირებით უნდა იყოთ ფრთხილად? სიყვარულთან, ურთიერთობასთან, მეტი სხვა რასთან? აი ამოვიდა სამიანი, სამი ყვავი. სიყვარულთან იყავით ფრთხილად. აი ესეთნაირად შემოკარგებოდა, აი ამ ინფორმაციის გადასხვაფერება შეგიძლიათ თქვენ, როგორიცით, განეწყვეთ პოზიტიურად, განეწყვეთ აი ძალიან როგორიცით, აი სლაიდების პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენი ურთიერთობა, რომ ყველაფერი კარგად არის, გესმით? Და სხვა მიმართულებით წაიყვანეთ და არა ამ მიმართულებით, როგორც გამოჩნდა აქ წყალქვეშა დინებები, რაც თქვენ უნდა გცნობოდათ და რაც წაიკითხათ არონ. აი ეს წყალქვეშა დინებები არის მოსაუბრები თქვენს პირად საკითხებში და თქვენ შეგიძლიათ რომ გადაასხვაფეროთ ეს ინფორმაცია, გესმით? შეცვალოთ, კურსი შეცვალეთ, კურსი. ყველაფრის შეცვლა შეგვიძლია ადამიანებს ჩვენი გონებით და ჩვენი ქვეცნობიერით და ჩვენი მესამე თვალით. Ასე რომ შემოკარგებო, ასეთი იყო ინფორმაცია ტაროდან, კლასიკური კარტიდან. ეს ტარო არ არის, ეს არის კლასიკური კარტი, ასე ვთქვათ, ბოშები მკითხავენ ხოლმე ასეთი კარტებით. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, კარტესა ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც მოტივაციისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც ჩამოთვლილია ის აპლიკაციები, საიდანაც შეგვიძლია ჩვენ ვიდეოს არის საშუალებით გავისაუბროთ და გავშალოთ ტარო თქვენთვის, თქვენსავე წინასწარ მომზადებულ შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით უშუალოდ, აი იმ ინტერესების მიხედვით,
იმ შეკითხების მიხედვით თქვენ მიიღებთ შეკითხვე ინფორმაციას და ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. Ან პირიქით შეიარაღებული ანუ გაფრთხილებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერსაც 599577433. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.